Tetris ახლის ახალი ბინადრის ვინაობას 20 თვეში შევიტყობთ. ამერიკა რიგით 45-ე პრეზიდენტს 8 ნოემბერს აირჩევს. მაგრამ საბოლოო გამარჯვებამდე და პენსილვანიის ავენიუს აი ამ 1600 ნომერში მოხვედრამდე კანდიდატებს საკმაოდ გრძელი და რთული გზის გავლა უწევთ. საპრეზიდენტო არჩევნები შეერთებულ შტატებში 4 წელიწადში ერთხელ ნოემბრის პირველ სამშაბათს ეწყობა. Სამზადის პრეზიდენტობის მსურველები სულ ცოტა 1 წლით ადრე იწყებენ. ვის შეუძლია არჩევნებში მონაწილეობა? შეერთებული შტატების კონსტიტუციის მიხედვით უნდა დაიბადო ამერიკის მოქალაქე. იყო მინიმუმ 35 წლის და ამერიკაში უნდა ცხოვრობდე ბოლო 14 წელი. თუ ყველა ამ მოთხოვნას აკმაყოფილებ, გეძლება უფლება, რომ რეგისტრაცია საარჩევნო კომისიაში გაიარო, რომელიც ფედერალურ საარჩევნო ორგანოს წარმოადგენს. ყველაფერი ამ საბუთით იწყება. ავსებ ფედერალური საარჩევნო კომისიის ფორმას ნომერი 2, ეს არის განაცხადი კანდიდატობის შესახებ. დემოკრატ ჰილარი კლინტონს ის გასული წლის 13 აპრილს შეუვსია. რესპუბლიკელი საპრეზიდენტო კანდიდატი დონალდ ტრამპი კი 22 ივნისს დარეგისტრირდა. შემდეგი ეტაპი. აუცილებელია გადაამოწმო, რომ შენი სახელი და გვარი ნამდვილად არის ყველა შტატის ბიულეტენზე. ამით ფორმალური ნაწილი უკვე დასრულებულია. საქმე მოსალოცად გაქვს. შეერთებული შტატების ოფიციალური საპრეზიდენტო კანდიდატი ხარ. მომდევნო ნაბიჯი საარჩევნო კამპანიისთვის ფონდის შექმნა და მისთვის თანხების შემოწირულობების მოზიდვა იქნება. სად უნდა იყოთ იმისთვის, რომ შეერთებულ შტატებში წარმატებულ კამპანიას დიდძალი თანხები დასჭირდება და ეს არც ისე იოლი საქმეა, როგორც შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს. თუმცა შეუძლებელი არაფერია. წარმატებები!